ღირსეული პარტნიორი მეტად მნიშვნელოვანი წვრთნა არის რამოდენიმე მიზეზის გამო. პირველი, ეს ნათლად ასახავს შიდა თანამშრომლობას საქართველოს შეიარაღებულ ძალებსა და ამერიკის და ბრიტანეთის შეიარაღებულ ძალებს შორის. ასევე, საქართველოს საშუალებას აძლევს წვლილი შეიტანოს ნატოს რეაგირების ძალების საქმიანობაში, რათა ქვეყანა გახდეს ნატოს ძალების ნაწილი. და საბოლოოდ იგი ამყარებს და აუმჯობესებს წვრთნებში მონაწილე ყველა მხარის საერთო მზადყოფნას. 20 წელზე მეტია საქართველო და ჯორჯიის შტატი ერთმანეთთან თანამშრომლობს. ამ თანამშრომლობის პროგრამამ რამოდენიმე ჩვენგანს, ჩემი ჩათვლით, საშუალება მოგვცა მჭიდრო ურთიერთობები ჩამოგვეყალიბებინა, არა მხოლოდ ქართველ ჯარისკაცებსა და ოფიცრებთან, არამედ ქვეყნის სხვა მაცხოვრებლებთანაც. ყოველთვის, როდესაც აქ ჩამოვდივარ, გულთბილად მხვდებიან. იმდენად მომწონს ქვეყანაში ყოფნის ყოველი ასპექტი, რომ სტუმრად ჩემი ოჯახიც ჩამოვიდა. მათ იმოგზაურეს საქართველოში. არა მხოლოდ ჯარისკაცისთვის, არამედ როგორც ქვეყნის სტუმრისთვისაც, ყოველი ჩამოსვლა ჩემთვის სასიამოვნოა.